ტიგრეებს. მე მქვია ნიკა თევდორაძე და დღეს ჩვენ ვთამაშობთ PUBG-ს ჩემ ძმაკაცთან გიორგისთან. გამარჯობა. ისე იგი, მოდი დავიწყოთ რა. ხო და ვთამაშობთ ranked-ს, ერანგელს რა. მე და ისე იგი, ანუ დაიწყო უკვე. არ შეხედოთ ჩვენ სახელებს. უცნაურები გვაქვს. ხო, თან ფილი კი და ვიეტნამი შემთხვევით დავაჭერთ. თან ორივე. ისე იგი, ვიეტნამელი ბავშვები ვართ. ხო რა. იცით ეს რაღაც ცისფერი რაღაცები დამატეს, ანუ ხო და შეგიძლია აი არტყა და გადაფრიალო იქედ. აი ხა განახებთ. როგორც მე გადაგაფრიალებ. მე სუსტი ტელეფონი მაქვს და მაგიტომ ვერ გადაგაფრიალებ. აუ მიდი შედი მალე რა. ხანდახან შეიძლება დასტოპებას მოგვიწია, ან თუ დაგვირეკეს ან რამე გაჭედა ან რამე. გვითხრეს. ბიჭო, იმედია მოვიგებთ. აი დავსპავნდი ძლივს. აუ და უკვე დაიწყო კიდევ. გადაიღე სურათი მით. რა სურათი? აა კაი ხო. ნიკასთან ძალიან ჩემო ძალიან ჭედოს. ევენტში ვეშვებით? რა მოდი არ გვინდა რა მაინც არა. ყველა მანდ ეშვება და მთლიან მაპზე ივენთის გარდა მარტო ჩვენ ვიქნებით. ხო, ამიტომ თან რანკედია და ყველა ძლიერი მან ჩადის. სუეჩი, ამიტომ ერთი სადმე აი აქ დავეშვით, თან მაღაზია არის აქ. ა ხო, თან ეგრევე მაღაზიაში ხო. მივალთ კი. კი, მივალთ ესეთ. ხო და ფოლოვერი. არა, არ მინდა. კაი. აქ ეხა აი უყურე აბა აი ნახეთ ერთი დაეშვა, ორი დაეშვა. 40 კაცი დაეშვა იმან. ეუფ. პლეირის ინკამი 60 რა. დანარჩენი პოჩინკში ჩავიდა. აა დანარჩენი პოჩინკებში ვაფშე არ ჩადიან. ევენტებზე პოჩინკებში არ ჩადიან. წავედით. პატარა ივენთებზე ჩადიან ხოლმე რა. ხო, აი ამ ივენთზე, აი ამ ან სადმე აი იქ კიდევ და ჩვენ ისა ჩვენ სუფთა კემპერები ვართ. ხო, ტრაპატრუპი. ჩვენ ტრაპატრუპები ვართ. ბიჭო, აქ არის ისა რო ტრაპატრუპა რო ძროებოდა? სადრაპატრუპო აქ არის, ახლოს არის. კაი, თუ მანქანა ექნება წავედით მანდ. მე მაქვს ძალიან მაგარი მითიკის სკინი. ხო. გუშინ დავაგდე პროსტა დროებით. ბიჭო, რა იმით დავაგდე, რა კრეიტით? მგონი საფლაიდან დავაგდე. ვა. პროსტა 2-3 დღიანი იყო და ეგრევე მithორდა. კაია მე რა. შენ მთავარ სახლში დაეში, ხო? ნუ დიდ სახლში. ხო, სადაც მაღაზია. ოპა, პირდაპირ ხელის ის ვიპოვე. ვა. დამიგდე მე რო ვანახო. ოპა, თან მეორე ლეველის ესე ის ვიპოვე. როდისმე თუ დავეშვები ვაფშე. აუ. იარე რა, ჰაერში. ჰაერში ვიარო. ხო, ახალი რაღაც მოვიგონეთ ჰაერში სიაროვნე. ისე იგი შევდივართ. აუ, ეს ფრიანიკა. ვახ. ვაი, დაიცა თან მეც ახლოდან ისვრიან. ხმას ავიწევ. ხო, დაიცა ასე. ოპა დუელ, ოპა მინ14 დუალ MP7. ეს. ამ სახლში დაიცა ტყუიები ავიღო. და ეს აი თუ ბალკონია. გინდა ანახე რა. ხო, დამიგდე მინი 14-ზე გავაკეთებ. განმოდი. აი ნახეთ, ანუ აი პირველი სახლი და ჯერ ესე გამოიყურება. ანუ და ოი მივიღაზდეთ ის ხო? ეცა თან ამით ვოკლავ, ამით ვოკლავ, ამ სკოპით მოკლავ. სად არის? მგონი ამ სახლშია. ამ? Marked a location. Marked a location. ხო, კარი გააღო თუ არა, იცი, სად არის? უახ ჩემ, მეთქი ბოტი იყო და შენ ყოფილ. აი, ონს ბოტი არა მე მგონი. აუ, ბიჭო, რო კლავს იმაშება რაღაც თითით ასე ეშვება. ანუ ეგ პირველი და მერე აუ გამლოცნი რა ქონდა. ხო. და მეორე, ნუ თუ ხო ამ შეგრე დაჭირო და ესეთია რა გული. ეს თქვენ. ეს როგორც ვიცი, ეს თქვენ. არის 5x სკოპი, კაი დამიგდე რა. აჰა. როგორც TikTok-ში ნახე არის. რა ხარ? Be with the pan. რა ხარ? ვიღაც ყუნეს. ვაი, ვიღაც ყნესო და მართლა. ვინ იყო? არ ვიცი. ანუ ამ სახლიდან ავაჭერე. ჩემი საიდან? ამ სახლიდან. რანკე რუსეთშიც რო ხო ბოტები ხო ძალიან ცუდია რა. ან ხო? რუსეთშიც ბოტები არის. 16. არა, ამ 16 მე არ მინდა. ხო, ხო, 3-3. ო, 2x, 2x არის. 2x გავაკეთე. შენ მე-16 გაქვს? ხო. ხო, დალაიქე კიდევ. ხო რა. აბა. ოპა. ისეთი ახალი სკოპი განახეთ, გასაღები იყო? გასაღები კი არა. მაგ სახლში გასაღებია ისე. ანუ სპავნდება რა. ოპა, ეს მესამე ლეველის ისა. ოპა, დებე. და ის დანა. ეს დებე. ოპა, ეს კაი კიდე ენერგეტიკი და კოპსა. ეს შენ დახდი? კი. არა. სადაც გავს. ეს იპოვა და 4x. ეს ისე კაი მაგრამ ნახეთ ისე რა სკინი მაქვს ჩანთაზე. და ლაიქეთ თუ მოგწონთ. სამ საფულს ფული. ვაფშე არ მაქვს ფული. სადღაც დავინახე, მაგრამ გამო. ეს რა, ეს. ეს სახლში სამი შოტგანი მიყვა. და რანაირები იყვნენ? ბიჭო, სად რა პატრონად გჭირდება? აუ, მინუტ 14 დავაგდოთ რა, ამ ჭირდება. ეს სახლები გავხსნა. მოდი აი ამ სახლების ინტერნეტიაც. ჩანს მონიშ. აქ მანქანა ხო არ აყენია. არა, მან არ აყენია, მაგრამ დეცა. მგონი ეს სახლი არ გაქვს. ბიჭო, სად შოტგანები? აი მგონი. ამ სახლშია ხო? ხო, მეორე სართულზე. Marked a location. მეორე. აუ. აი ეს კაესი, ოპა, რა კაია. ეს 12. დეცა, აი ეს 12 კა ხო. სმაშნება. პირველი ბრონჟილეტი. აა, ესეთი იყვნენ, აუ, შოტგანი თუ ეს, არა, მე მგონი ეს ხდება. ეს 12. ეს 12 კი. და კიდევ აი ეს სკოპი. მე სახლი. ტყუები არის რის? აუ, ტყუები მეტი არ არის. აუ, რედოცავი. რედოთი ჩვენს უფრო კაია. ხო, აი განსაკუთრებით მაგი არ აქვს ესე მართლა ძალიან კაია. ტომსონი. ბიჭო, ტომსონი სწრაფია ისა. კაი, წავიწიოთ ეხა იქით რა. დავე ამ მანქანაში ჩავდით. სადაა მაგ? Marked a location. არა, ის დავე ამაში დავქოქოთ. არ ქოქებო, მაგრამ ჩვენ დავქოქოთ. ჩვენ დავქოქოთ. აუ, ბიჭო, TikTok-ში რაღაც ვიდეო შემხვდა, ანუ ხო დაგინახეთ ტრაქტორი რო აყენია პოსტა. ბიჭო, გზაზე გავიდეთ. აი მე ბაგის ვხედავ. აი იქ. Marked a location. უნც ხო. ხო. ბიჭო, გზაზე გავიდეთ. აი მან მანქანები არის. ბიჭო, TikTok-ში შეხვდა ტრაქტორი შეხვდა, მიაპოსტა გზაზე სადმე, რომელი არის ქოქე, რომელიც არის ქოქება. PUBG-ში, ხო. ბიჭო, და ვითომ ეგ დაქოქა და წავიდა. არა და სინამდვილეში ეს იყო დემონტაჟი. მონტაჟი იყო. კაი, ეს ახლა ვნახოთ. Marked a location. აუ, ორი ცალი. აუ, ღია კაი. კაია. ბიჭო, ხარ. ხო. მანქანა. Watch out. ჩუჩ, დაწეკ. ხედავ, კაი, გაანებე თავი. Marked a location. ბიჭო, გაანებე თავი. ხა ჩხუბი ნამდვილად არ გვჭირდება. კაი, წამო. აი მგონი იმ სახლებში არის, აი. Marked an open door. აი სადაც ის რომ ჩვენი სატრაპატროპო ისა. ხო, თან დავმარკე და open door-ო. ანუ გახსენი კარებია რა. Dual MP7, ოპა, ეს ისე ენერგეტიკები ბიჭებო არასდროს არ დალიოთ საგოგოებოდ. რაღაცა გამბობ ესე. ეს კონკრეტულად რა ესე. ანუ ენერგეტიკი რო ვიპოვე ხა თამაში ამიტომ. ანუ არასდროს არ დალიოთ ენერგეტიკი. Marked an open door. გოგოებო და ბიჭებო. აუ ბიჭო, გახსოვს რა ისა რაღაც ეზოში რო იყავით და ის რომ იყო ვიღაც ბიჭი და ანუ პატარა ბიჭი რომ იყო და კიდე ორი ბიჭი, გახსოვს? აი ხუჭუჭოთმები რო ქონდა. აი ახ ამ დასვენებზე რო ვიყავ, იმას ამ შაბათკვირაზე რო ვიყავ ჩასული. აქ რა ქვეყანია, მაგრამ ეხლა საკმაოდ საერთო და შეიძლება ვინმე იყოს. არა, ხო ასე აყენია ხანდახან. ნუ ხანდახან ასული. არა, საერთოდ. კარებია ბიჭო. საერთოდ ხო. უეწოლი არიან. თან აგერ მკვდარი ის არის. Marked a location. ხო. ტრუბაკა. შემია. აუ, სკარი თუ ესა? არა. არა, არც ეს. ეს ბიჭო, სკარს ავიღებ, იმიტომ რომ ტომსონზე ტყუები არ დეცა. არა. ფულის სახლია, ამ ვიდრე. ბევრი. სად არ. აი, წავედით აქედან ბიჭო. ოხ, ჩემი ბომბები. აი, რა, უკრაინა. მე ამ რაღაცამ ბიჭო, მანქანი წამოდი. მე არ დამეცეს თავში, თორე გადავიდე. აი, მაგას ვიხაი. აუ, ხო. წავედით ესე იგი იმ საპარაპატროპოში, ხო? ხო. როგორ საპარაპატროპო ისე? მე გამიგზავნა. რომ ესა 4 საათით მოკლა ვიღაცა და აუ ბიჭო, ტრუბაკი არის და რაღაც Marked a vehicle. არა, აი ესა ტრუბაკი. 5 რა. ოპა, 6 6 6 6 6 6. და ტყუები. ეს შენ სად წახვედი? ვა. დამტოვა იმენა. მოდი. აუ ეს. რა? აა ეს მანქანა არის. წამ. ე ბიჭო, ფერი შევცვალე. ჩაჯა. არა. აა, უფრო წინ არის, მე. სად? აქ მაღაზია. აქ. ია. აი, აქ. ეგ სადაა? აი. აუ. ხო არ გავუხდეს. აა. ხო მაღაზიაში უნდა ამოწყვეტო. აი იქ არის დროპი, აი 345-ზე. მაგრამ მოგოიცა და კიდევ ერთი დროპი. ის მე მგონი ფლერგანით. არა, გაიფრინა რა. ოღ ჩემი კაი. ოღ ჩემი. მაგრად ვატარებ. გადიოდი ხო? ხო. ბიჭო, აუწი ღებს ამბობს. ვიღაცა კარაბინი აქვს ბიჭო. უკვე ძალიან მაგარი ლუთები აქვს. აგერ აი 90. ოღ ტიპ ესე გადაული ხა. გადაული აუ ვერ გავატარ. აუ ჩემ გადაულა. ნახე ეს ექ რაღაცნაირად რო. ხო, ეგ ეშვება. აუ მიჭედავს. აუ მიჭედავს. აუ ჩემი კაი. აი ამ სახლებიდან ეს ხო თუ ისე დებილობა ქონდა. მიკა ჩვენ საპატროპო ადგილიდან ისწრე. მართლა? კაი დაიკიდე დავიდე. არც ეს არა ის საპარაპატრო. თუ ესა? აი აგერ აი ეს ასაზრული. Marked a location. აუ ბიჭო, ვაფშე აქ ხო ჩატრაპატრო. აი აქა. ეცა. აუ ამ კონტეინერებზე რო ხო. ავძრო და აუ არ ვაძრობთ მაგრამ ანუ მოდი აქ დავაყენე. ხო. რო ვერ დაინახო. აი რო ოპა, ტროპა კი აქ. როგორც დაბადებას ვიდეოში იყო. ბიჭო, რაღაც თქვა ისა. მულტი ისა მანქანა და საიდან? აუ ხედავ. აი იქედან არის. აი W რო წერია. V. ხო, აი იმენა მაქედან. კაი, ჩვენ ავძვრით. მანქანას იყო? ხო, არა, დავინახე, ბაგი მიდიოდა. და ზემოდან ტიპი აჯდა. ოპა. ესე იგი დუო. ხო. ოპა, ამ ზაბორზე ავძვერი. ეხა ნელა გავდივართ. და აქ როგორ? აქ როგორ? არა. 23-ზე წეღან გამომივიდა. ოხ. ვებს ბაზრობს ეს ქალი. ავძვერი. მე რას გონის და ხტომით? არა ბიჭო, მე ესე როგორ ავძვერი? აი ასე უნდა ახვიდე და ორჯერ უნდა ახტე. აა, კაი, აბა სადომეც. შეგენეწელე. ეხა აქედან ბიჭო, ანუ აა, ნახე, ავედი. ბიჭო, მაქედან ვერც კი მოხსნიან. ანუ ვერ გაგვარტყამენ რა თუ დაწოლილები. ეგ კაცი მერბეს, მაგრამ ძალიან ბოტი. აუ, თითით რო არტყამს. ხო, ანუ თითი რაღაცა რეფარი თავში. ვა, აუ, ამ ფანჯარამ შემიშალა. აუ, მიშლის. 4x. ეგ რა ქლე მიაყენია სალაზის ბოტი, ეყურა. ბიჭო, თიც დამიგდეთ მაშინ თუ არ გინდა. ვა, დამიშვეს. საიდან ვერ ხვდები? თა ბოტი არა ბოტი. აქედან არის მგონი. აუ დეც დავიხილე. ორი კაცი ის. გავასმოუქებ შენკენ. ჯიგარო. აუ ბიჭო, ხო არ გავიწავიდეთ. აი ბიჭო, აი აუ ხედავ ტიპი აქ არის. სად? არა, მომიჩნა. ბიჭო, აი იმ სატრაპოტრუპო ადგილას წავიდეთ რა. აი იქ ჩვენი ადგილი რომ არის. ბიჭო, მან წავიდეთ რა, გთხოვ. ჩამოძვერი. ძალიან ახლოდან. წამო, უაზი აქ, უაზი. ჩაჯე, წინ. ბიჭო, არ ვართ ეგეთი ძლიერები, რომ მაგათ მოუგოთ ხ ჩაჯექი. აუ ვიღაცას MG3 აქვს. ხედავ ტიპი. ბიჭო, აი გვერდით 55-ზე თუ ნე ეზე. ბოტია. რა ქონა ესე. აი დროზე არ გავუცხო ბიჭო დროზე. ან ჩვენ ძლიერები არ ვართ რომ ბაგიებს მოვიდეთ. თან ანუ ძალიან ბევრი დამოკლო. საიდანაც ვერ მივხვდი. მოდი, აუ ეს ძალიან კაი ადგილია პროსტაში თუ გრენეიდს. აი აქ ავიდეთ. არა, ბიჭო, ეს ხო ძალიან კაია. მეორე სართულზე. ანუ პირველ სართულზე ისა გავთავ. არაფერი არ არის. წამო, მალე ბიჭო. არა ბიჭო, აქედან. ვა. ბიჭო, ისე დადის რომ არა. აუ მე რა მიზანი მაქვს. ბოტი შენ გესროდა. ხო, ვიცი. ეგრე მეორე. ვა, ხედავ. ეს რანკები რაღაც ბოტებით სავსეა. ხო. ბიჭო, მომკლავს ეხა ეს ბოტი კი არა ისა. ხა. ვიღაცამ დანოკა. სხვამ დანოკა, ე. უაჭვე, ბიჭო, ვიღაც M416 კლოს ყველას ან. მეთკიტი ქონდა ტიპს. ხო. არ ბოტი არ მგონი იყო ბიჭო, ისე დამიშვა. ბიჭო, აქ მოდი ძმა. აუ, მან ბიჭო, აქ მაგარი ტანკი? არა ეს. მოსწრე. ბიჭო, აქაც არის ასაზრომი. უფრო მაღლა. აღარ არ დავრაშოთ. ვის? არა. ადგინდა ხა. ბიჭო, მე ამომყევი. ანუ ისა YouTube-ში დავინახე. აი, ასე ხო? კარებზე რო აზრო. ხო. აქ ჩავ. რე? ჯო, ვიცი რაღაც შარულებია და რაღაცები. მართლა ეგრე. ოპა, აგერ გაიარა მანქანა, სადაც აგერ ბაგი. ვა, გესვენ. და გამოტყავ ვიღაცამ. ეცა მე იმას ვიტყვი. ხედავ. ეს ბოტი კი არა, იმენა ეს არის. 6 ხელს გავუკეთებ. აუ, ბიჭო, შოტგანს გავუკეთე 6. დაერხევა ყველას. ხო. ვა, იმე დამნოკეს M24-ით. დროზე შემო. ვიღაც ჰანტერ ბოისმა. ბიჭო, ვა, მეშინია ალბათ. ბიჭო, ვიღაც ჰანტერ ბოისმა დამნოკა. პანჯერას გავჩერეთ. თან M24-ით ბიჭო. აუ, შენ მეტკიდი გაკიდე. კი. გამართლა. აუ, მაგას ეხა თუ არ. აუ, ბიჭო, მაგას შოტგანით 6x-ით იწრას უზამ. შენ სად იყავი, სად იყავი? აი აქ. ვაიმე! შენს დაგნოკეს? არა, მილიარდი დამოკლეს შემიძლია. ორი ხო ეს ხუთი მაგას ეხა ვიცი რას უზამ. თან ავტომატი იყო, ეგ ტიპი არის. აი იქედან ესოდან 80-დან თუ 85-დან. აი მაქედან და. და ისა აი აქ ასე ვამოწმო. მე შეიძლება ამ ფანჯრედანაც გავიხედო, აი ასე. ბიჭო, არა. აუ, ხედავ, ბაგიდან გესუდის, აი იმ სახლში. მანდარია? ხო, აი იქ ბაგია და ისა. ეთი მაგას თუ არ. ო, შოტგანით რო გავარტყა ტიპს. თან 6x მაქვს შოტგანზე. ორი წამი 6x დამიგდე. აუ, არა რა გთხოვ. ერთი წამი მოხს. ბიჭო, არ მოკლან. Awesome. აქედან? ანუ გადავიდა იქეთ, აი იქეთ გადავიდა. ვაიმე, შემოდი, შემოძვერი ბიჭო. დასახელი და. კი და ბიჭო, ვიღაცა ძალიან ესე მეც 64-ით მომკლეს და წერა რომ ბაგიც დავინახე ორი. ბიჭო, მე მგონი უკნიდან ისა. უკნიდან გესვებენ, ჰა. 6 გზა მიგდე, ჯიგარ. 25 ხო. უკნიდან ხო არ გვესვებენ ჩემი კაი. უკნიდანაც ესვებდნენ. გაიწე კომენტარი. აბა, ქვემოთ სასახელიდან ხო არ ვესვები. ბიჭო. აი ასე. 24x და არის თუ ჩაგვინგრევენ, დაგვერხევა მაგა. რა მოგვიგდეს გონი? მართლა? რაღაც შავი დავინახე. საიდან ისვრიან? ვიღაცები ისვრიან ჩვენ სადაც ვიყავით. აი იქიდან. Marked a location. ტიპს ვერ ხედავ ჯერჯერობით. ვახ! თავში თუ ბიჭო, მეთქი მე გამარტყეს. ბოლომდე იმასქრეს, გამიფუჭეს. დროზე. ანუ ვაფშე სად ვარ? ეტა! დასახელდა მიგდე. რა აღარ მოხს. ჭირდება. ერთი ცალი. დაგიგდე უკვე, მეც მინდა. მე ასახი არ ელები და რაღაც. ჰა, ბენდეჯები. 10. ო, 10 მეყო. რაც მაქვს. მართლა მე. ვიღაზების. შოტგანით ეხ გამატარე. მაგას ეხა შოტგანით გავასხმევინებ ტვინს. აი მანდ იყავი პირველ სახით ჯობია ესე. აუ, იმედია იქიდან არა. ისე პირველ სახით კემპერობა ყოველთვის კარგია. ხო, აბა. ბიჭო, რა ადგილიდან შემიძლია სროლა? სად ხარ? უთების ქვეშ. სად იხედე? აუ, იქნა შეიძლება ხანკა. ასე ვიტყვით. ბიჭო, კარები გაუნგრია. კარებს ვტეხავ. აუ, თავი გავყევი მენა. ჩუ. თუ შენ აქ რო გადავიდე. ჩუ. ხაზდა. ი დადის. აი ეს გამოწიე. ბიჭო, არ გარისკო, შეიძლება მოგვკლა. ოპა, აი. ხედავ? ვახ! გავარტყეს? არა. მე ხმა ესეთი, ვაიმე. იმენა მიმარტყამენ. ანუ მაცილებენ რა. თან სადაც შენ ისვი, იქედან ისვიან. ზონაში ვართ? კი, ზონაში ვართ. ვაიმე, ნახე, იმენა ზონაში ვარ ბიჭო. უხე, დავინახე. ბაზე, კამანდა არის იქით. აი, აკლემი აყენია იქა. და ტიპი, ორი ტიპი დუო, აი აქ იმენა. აი იმენა აქ. აუ, ეხა მაგარი გამარტყეს. აუ, ჩემი დებას პიცარი. ვაიმე, საიდან დროზე აქ მოდი, დამახილე, მალე. გავიგე სად არიან, კაროჩე. დამაყენე. აუ, ეს ცალი მომერა. აი, ბიჭებო, ისე კიდევ TikTok არხი მაქვს. ნიკა თევდორაძე. თევდო აღარ მახსოვს. რამაწევია? პანიკაში ვარ. პაინკილერი დამიგდე. ერთი? რომ პანიკა ისა. ენერგეტიკს ვალევ, არას არ დალევთ ენერგეტიკი. უხედავ, ბუტკაში შევიდა. ტიპი შევიდა. ბიჭო, ასე გადავიყვენ, კაროჩე. ოხ, ანუ მე მისვენ, გავიგებ ასე რა. აი, სად არიან ჩემი და? ისი აი, აგე აკლემი. ბიჭო, ასე იმოძრავე. შემო. დროზე, აქ მოდი. მანდ არიან. მანდ მომკლავს მე დროზე. ბიჭო, ასე იმოძრავე, ასე. უხედავ ვინც არის. ბიჭო, ასე უნდა იმოძრავო ფანჯარასთან რო ხედავ. ხო, კაი. ასე უნდა იმოძრავო. რა, აღარ მაქვს არაფერი. აღარაფერი აღარ მაქვს. მაშინ ისე. ეს ოხ! ნეიდიში, გრენეიდი შემოგვიგდეს. კილი მაქვს. რითი დამოკლეს ასე. საიდან? ეგერ არის ორი ტიპი ბუტკასთან, მაგრამ მე ის 64 ხედავ. ვა, ჩემო კაი. აგერ სმოუკში არიან ბიჭო. სად? მოიცა გრენეიდი მაგ. აუ, ჩემი კაი. აუ, მეც გადავუგდებ ეხა. ბიჭო, ჯერ კი ხო ჩვენ დაგის დავოსმოუკეთ რა ჩემს სახლს. ვა, მოლეკული. აკაცინე შემწყდები. ვახ, სად შემოვაგდე? რა გრენეიდი სამი შემოვაგდე. ფაჟერას ავაცილე. ამას დამოუკიდებლად რომ რაღაც უფხელი. რაღაც ისე მოხდა. კაი. მადლობა მეგობრებო. ჩვენ ავიღეთ ტოპ 5. დაგვალაიქეთ, დაგვაფოლოვერეთ. იოსაც აქვს TikTok არხი, მაგრამ YouTube-ას არხი უნდა შექმნას. მაქვს. ანუ გიო გუათნაძე. გიო გუათაწერია. მე მქვია ნიკა თევდორაძე და გემშვიდობებით. არ დაგავიწყდეთ დალაიქება და დაფოლოვება.